Batumshi virusuli impactsis shemtkhoeb maimata shesabamisad gaizarda saavadmqopoebshi mimartvianoba. Batumis respublikur saavadmqoposhi ametabze kartulebuli virusuli impactsis sindromit ormkhrivi pneumonit da respiratoruli distalisit reanimatsiul ganqopilebashi mkurnalobas 48 tsilis kalbatoni gadis mkurnali ekhimis ganxadebit patsientis mdgomareoba mdzimia is khelovnuri sundkvis aparatze miertebuli tumtsa avadmqops agre tsodebuli ghoris gripis virusi ar daudasturda mtsgavsi sindromebit batumis respublikur saavadmqoposhi შრამდენი მე დღის წინ 52 წლის მამაკაცი გარდაიცვალა, თუმცა ექიმები გარდაცვალების მიზეზად H1N1-ის ვირუს ამ შემთხვევაშიც გამორიცხავენ. Პაციენტს ორმხრივი პნევმონიის გარდა ღვიძლის ციროზი აწუხებდა, რამაც სიტუაციის გართულება გამოიწვია. Სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები მოსახლეობას მოუწოდებენ გრიპის სინდრომის დაფიქსირების შემთხვევაში დროულად მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს. Რომ კორნავობას გადის ერთი ქალბატონი, რომლის ზოგადი მდგომარეობა მძიმეა, არის ორმხრივი პნევმონია გართულებული მოზრდელთა რესპირატორული დისტრეს სინდრომით. პაციენტი იმყოფება ხელოვნური სუნთქვის აპარატზე. Იდენტიფიცირებული აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ატიპის გრიპის ვირუსი არ არის. Არსებობს ექსპრეს კვლევა, სპეციალური ტესტები არსებობს, რომლითაც ხდება ცხვირხახის ნაცხის გამოკვლევა. ეს ტესტი ჩაუტარდა ამ ქალბატონს და შედეგი იყო უარყოფითი. Არის გარკვეული მომატება, მაგრამ არავითარი საგანგაშო სიტუაცია არ გვაქვს. Რაც შეეხება იმ პაციენტებს, რომლებსაც შეიძლება ჰქონდეთ ეგრეთ წოდებული ღორის გრიპი, ასეთი ეჭვები არსებობს. დადასტურებული შემთხვევები ღორის გრიპისა რესპუბლიკურ საავადმყოფოში არ დაფიქსირებულა დღემდე.